მოგესალმები ჩემო მსხვილძვალა მეგობარო. ეს ვიდეო შენთვის არის. წეგან მოვედი, სადღაც 2 საათი ვისეირნეთ, რომლის ვიდეოსაც ცოტა ხანში იყილავ და მე უფრო მეტი კალორია დავწვი, ვიდრე ზოგიერთმა დარბაში 2 საათის ვარჯიში. აი დედა ჩემთან ამოვედი. აი ეს გემრიელობებია, რომელსაც სიამოვნებით შევისრუტავ. ყველაფერს თუ არა ძირითად ნაწილს. აი კოტალეტი, პიურე, სპაგეტი, პური, ჭარხალი, ყველი, ბურში, ვიდრე პომიდორი, ხადა. დაახლოებით მაინც ხო და იმახსოვრეთ. აი ნახოთ რამდენი დარჩება. ვინც არის ით 10 დღეა უკვე ვასვენებ, ასე ვთქვათ, ორგანიზმს, ანუ ვიკვებები უამრავი რაღაცით, არ საქამდე მიდგომს დიდა თუ არის ასეთ რაღაცეებზე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში 10 დღე ზედიზედ არა. ანუ საქმე იმაშია, რომ ამ შემთხვევაში კალორიებს არ ვითვლი და ვჭამ იქამდე, სანამ არ გავსკდები. ხანდახან ესეც საჭიროა, ამაზე მე ვისაუბრებთ. ახლა კი შევუდგეთ საქმეს. 2 hours later. აი, როგორც ხედავთ, ყველაფერი არა, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ძირითადი ნაწილი, ბორში, ყველი, აი ეს ჭარხალი, პური აღარ არის, აკრაც იყო ვაფშე აღარ არის. ეს დავიმატე კიდე კაკაო. ესეც კიტრი გამინდური, ნუ რაღაცა მოაკლა. ხადა ჯერ არ მიჭამია, ეხლა ვიწყებ. ვინმეს რომ არეგონოს, რომ რაღაცას ვითხუები და მე არ შემიჭამია და სხვამ შეჭამა და მე უბრალოდ ვიდეო გადავიღე, არა. აი ხადა. ძალიან გემრიელი იყო ყველაფერი. დედასი ყოველთვის გემრიელია. მოუნა. ვიცი, არ შეიძლება ამათვის თქვი, მაგრამ ეს ერთი ნაბადი. მე არ არის ნორმალური. ანუ სწორად უნდა გამოვიყენოთ მოცემული დრო. მე არ ვიცი ვინ როგორ გამოიყენა, მაგრამ ვისაც ცხოველები ყავს ახში, ძაღლები. მე მაგალითად არ უჯექი ეს каранტინი გამოვიყენე მაქსიმალურად საჩემოდ, მაქსიმალურად ისე რომ რაღაცა შედეგი მიმეღო. ანუ არ ვიწექი ტაღზე, არ ვიჯექი წამოკოტრიალებული ტაღზე არ ყოფილიყო. გადით გარე ცოტა გაისეირნე, ცოტა რაღაცა გაინძერით რა, ანუ განსაკუთრებით აი მე მაგალითად ვიყენებ იმ შანს, რაც მაქვს. ყავს ძაღლი. ყოველ დღე უნდა ასეირნე, დღეში ორჯერ. თუ არ გაასეირნე, ისიც რაც მოხდება რა. რაც უნდა ქნას გარეთ, გააკეთებ სახლში. მე მაგალითად ახლა შეირნოთ. ახლა თან ჩასო. აი ისე ჩავთ. თან ამჯის განსაკუთრებით ჭირდება მოძრაობა. და მე არაზუს არ ყოფილვარ ისე რა, ეხა ყოველას გვეჩქარება კი, მაგრამ როდესაც გვაქვს დრო და შანსი, ანუ ეს 15 წუთში არ უნდა ჩავადიო. გადი უბრალოდ მოიშორე და ამოდი, მასე არა. 1 საათი, 2 საათი, 3 საათით გავდივართ ხოლმე და ეს არის ყველაზე შედეგიანი, ერთ-ერთი ყველაზე შედეგიანი კალორიების წვის გზა. კალორიების დახარჯვის გზა. ჩაწერე ტელეფონში ის სიმღერები, რომლის მოსმენას ქსიამოვნებს, ის სიმღერები, რომელსაც მოყავ ხარხასიაძე. დაიკეთე, მეც ახლა უსმენ და ისე გესაუბრები.
და წაიჭა მიუყევი გზას. ჩემი შედეგი რომ ნახე ძალიან ბევრმა მომწერა. ან დამირეკა კიდევაც რომ რა რეცეპტია, დაგვიწერე, დასვარდიშო ეგეც რასაკეთებ ჩვენს გვინდა. ანუ სავარაუდოდ ყველა ვიდეოში მომიწევს ერთი და იგივე გამოეორება, მაგრამ არა უშავს არ მეზარება, იმიტომ რომ ვიღაცა პირველად ხედავს და წინა ვიდეოები არა აქვს ნანახი და აინტერესებს როგორ და რანაირად. ახაც ვიტყვი. ანუ ჩემი კვება, ჩემი ვარდიშები თქვენ არ გამოგადგებათ. კი არო მალავ ან არ ვიძახი და იმას ველოდები რომ მომწეროთ და მე მინდა რომ პროგრამა მოგყიდოთ. არა, უბრალოდ არ გიშველით. ანუ ჩემი ვარდიში და ჩემი პროგრამა მორგებულია მხოლოდ და მხოლოდ ჩემზე. იმა მიშველა მე. თქვენ არ გიშველით, თქვენთვის ცალკე უნდა შევადგინოთ. ძალიან უბრალო რჩევა რომ მოგცეთ იმისთვის რომ დაგეწყოთ წონის კლება, დახარჯული კალორიების რაოდენობა უნდა აჭარბებდეს მიღებული კალორიების რაოდენობას. დაამარტივე. ნახეთ რა კარგია. აი აქ ყოველთვის მოვდივარ მაშინ, როდესაც მაქვს დრო და საშუალება. მესმის რომ ყველა შეიძლება არ კონდეს სახთან ახლოს არ იყოს ასეთი მინდორი, მაგრამ ეგეც არ არის მიზეზი. აიღე თუ ყავს ძაღლი, აიღე 2-3 ცელოფანი ერთის მაგივრად და გაიარე, გადი, გამოდი, ისე გადი, შენით გადი, გაიარე, გაისეირნე. ნუ მიდიხარ მაღაზიაში, რომელიც 100 მეტრშია, გადი, რომელიც 500 მეტრშია, 1000 მეტრშია. არ ვიძახი, რომ ყოველ დღეს, როდესაც გაქვს საშუალება, გამოიყენეთ. ნუ გეზარებად. ანუ ნუ ეძებთ მიზეს, ეძებთ დრო. გავა დრო და ინანებთ. შეიძლება ხმამაღლა არ თქვათ, მაგრამ გული დაგწყდებას და გამოიყენეთ დრო. სწორედ. გამოიყენეთ იმ მიზნებისთვის, რომლებიც გაქვს დასახული. იმ სურვილებისთვის, იმ ოცნებებისთვის, ნუ ელოდებით რომ რაღაცა მოვა. არაფერი არ მოვა. ნუ ფიქრობთ ხოლმე იმაზე, რომ აუ, აი რამაცვია, აი ეს ტანსაცმელი არ მაქვს, რაღაც დღეს ისე ვარ, დღეს ასე ვარ. ანუ ძალიან ცუდად მაცვია მე, აი ეს ძველი რაღაცა, ეს 2012 წელს ნაყიდი კურტკა. ქურთუკი ბოდიში, აი ეს დახეული ჯინსი და დახეული, აი შეხედეთ. შეხედეთ? აი. მაგრამ გამოვდივარ იმისთვის, რომ ძაღლი გავასეირნო და რაღაცა ენერგია დავხარო. ვისაც რაც უნდა ის უფიქრია. მე ვაკეთებ ჩემ საქმეს და სულ არ მაინტერესებს, ანუ ვინ რა თვალით შემომხედავს და რა სიტყვის. თავარია მე რა მინდა და თავარია რეალურად რას წარმოვადგენ და რეალურად რა მიზეზით ვარ ასე გამოსული. თუ გააქვს საშუალება, რა თქმა უნდა, ქალაქში ასე არ ჩაიცმევ, მაგრამ ნუ აქ ისეთ ადგილას გიწევ სიარული, რომ ცოტა რაღაც დახეულებს, რაც არ გენანება, იმას იცმევ. რა და მან ხან ძაღლი შემოგახტება, ხან სადღაც გაივლით, გამოივლით და ნუ და ამ დროს ვინც არ იცის, ვიღაც ამ ძველმა ნაცნობმა, მეც გამიფიქრია ეგ, რომ აი ესაც დიდი ხანია არ უნდა ხივარ, აი რა სიფიქრებს და რა სიტყვის დაიკიდე რა. მიხედე შენ საქმეს. რაც გაქვს ჩაფიქრებული, გააკეთე ის. ახე რაღაც დაინახა ამანდა. ახე ნახე რა სტოიკა აქ. აბა, აბა. გაჩერდი. რა ხდება? ჰა? ვიხდით ორის თქმამდე. ნუ ვცდილობ ვიღაცას აფიქრებინო, რომ აი ეს ასე არ არის და შენ ასეთი არ ხარ და შენ ისეთი ხარ და ასე შემდეგ. ხალხი მაინც იფიქრებს იმას, რაც უნდა, ამიტომ შეეშვი, რა, ყოველად ნერვებს იშლ. მეც მაქვს ხოლმე ეგ მომენტი, არ გეგონოთ, რომ იდეალური ვარ და ეს ყველა ამ ყველაფერს ვითვალისწინებ. არა, მეც მაქვს ეგ მომენტი, მაგრამ საბოლოოდ ხვდები, რომ უბრალოდ არ ღირს ამაზე, არც დროის კარგვა, არც ნერვების მოშლა, არაფერი. აკეთე თქვენი საქმე, რა და საბოლოო ჯამში ისევ თქვენ გაიმარჯვეთ, რა და ისინი ისევ ეგრე იფიქრებენ. და თქვენ კიდე უკვე მიღწეული გექნება თქვენი ბიზნესთვის და ბევრად წინ იქნებით, ვიდრე ის ხალხი, ვის მარტო ლაპარაკობს და ლაყვობს ქმედების მაგივრად. აი აქ ყველანაირად დასვენებული ხარ, ოდესაც ხარ შენ თავთან მარტო. შენი საყვარელი და ერთგული მეგობარი ჩვენთან არის, რომელიც ბალახცობს ძროხასავით
ჩვენ ყველას გვაქვს ჩვენი ოცნებები, მიზნები. ათას რაღაცაზე ვფიქრობთ. გვინდა რომ რაღაცებს მივაღწიოთ ცხოვრებაში, მაგრამ არ ვიყენებთ იმ შანსებს, რომელიც გვეძლევა. ტყუილად კარგავს დროს. ზოგს ყველაფერი აქვს და არ იყენებს. ეს არის ამართლიანობა? ზოგი ისე მიდის ამ ქვეყნიდან, რომ ვერც ვერაფერს ვერ აღწევს და მისი ოცნება რჩება აუხდენელი სამწუხაროდ. ამიტომ გამოიყენეთ მოცემული დრო და ყველა ის შანსი, რომელიც გაგაჩნიათ. მე კი გემშვიდობებით და გისურვებთ სიმშვიდეს. მომავალ შეხვედრამდე.